საქართველოს ფეხბურთელთა ნაკრები მსოფლიო ჩემპიონატის შესარჩევი ეტაპის მორიგი მატჩისთვის ემზადება. ჩვენი გუნდი ხვალ დინამო არენაზე სერბეთის ნაკრებს დაუპირისპირდება. ამ წუთებში ქართველი ფეხბურთელები ზესტაფონის ბაზაზე ბოლო ვარჯიშზე არიან შეკრებილი. იქიდან ჩვენი ჟურნალისტი ჯემალ ფარსახაშვილი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. ჯემალ, რა განწყობაა გუნდში მატჩის წინ? დიახ, როგორც ჩვენ აღნიშნეთ, ამ წუთებში საფეხბურთო კლუბ ზესტაფონის საწნელ ბაზაზე ვარჯიშობს ეროვნული ნაკრები. მნიშვნელოვანი შეხვედრა ელის ჩვენს გუნდს ვერ მოგების შემთხვევაში. საქართველოს ნაკრები ფაქტობრივად ყველანაირ შანსს კარგავს იმისათვის, რომ იბრძოლოს მომდევნო ეტაპზე გასასვლელად. რაც შეეხება როგორ მდგომარეობაშია ნაკრები და რა განწყობაა ფეხბურთელების და მწვრთნელის განცხადებით, გუნდში საბრძოლო განწყობაა და მოთამაშეები მზად არიან იმისათვის, რომ ხვალ მიმდინარე შესარჩევ ეტაპზე პირველი გამარჯვება მოიპოვონ. თუმცა უნდა ვაღიაროთ, რომ გამარჯვების მოპოვება ძალიან რთული იქნება, რადგან საქართველოს ნაკრები მომავალ შეხვედრას საკადრო პრობლემებით ხვდება. სერბეთთან ტრავმების გამო ვერ ითამაშებენ ლევან ჭედლიძე და თორნიკე ოქრიაშვილი. რა საკვირველია გამარჯვებაზე ვფიქრობთ, თუმცა ისიც ვიცით, რომ რთული თამაში გველოდება. ფაინალ შეხვედრაში რამდენიმე წამყვანი მოთამაშე ვერ დაგვეხმარება. თუმცა ჩვენ საკუთარ მოედანზე ვთამაშობთ და ვალდებულები